გამარჯობათ, მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისათვის. ჩვენ ვისაუბრებთ ჩვენი ქვეყნისათვის და ჩვენი ტერიტორიული მთლიანობისათვის, ჩვენი სახელმწიფო ებრაელებისათვის ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე დღეს. ეს გახლავთ ცხინვალის ოლქი და ეს გახლავთ აფხაზეთი. სამწუხაროდ, როგორც ყოველთვის, დღესაც შიდა პოლიტიკური პროცესები, კინკლაობა, ძიძგილაობა, დაპირისპირება, ერთმანეთის ლანძღვა, შახის კარზე სირბილი ხან ერთი და ხან მეორე მხარეს ფარავს ჩვენი ქვეყნის და ჩვენი სახელმწიფოებისათვის ბევრად უფრო მნიშვნელოვან საკითხებს და რაღაც თითქოს მიღმარჩება მოვლენების და პროცესების სინამდვილეში წყდება ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები. მოგახსენებათ, რომ ახალმა პრეზიდენტმა, დე-ფაქტო პრეზიდენტმა ცხინვალისა განაცხადა, რომ ის 17 ივნისს ჩაატარებს რეფერენდუმს. ამას გამოეხმაურა კრემლის მთავარი იდეოლოგი პესკოვი, თუ არ ვცდები, ასევე კარასინის განაცხადის შესახებაც ვიცით და მათ თქვეს, რომ მათ არანაირი კავშირი არ აქვთ ცხინვალში რეფერენდუმის ჩატარებასთან და იმ პროცესებთან, რაც ცხინვალში მიდის. განცხადება, როგორც განცხადება, კარგია, მაგრამ იმედ იძლევა, მაგრამ ეჭვგვეპარება, რომ ცხინვალში ან აფხაზეთში ვინმე რაიმე გაბედოს კრემლის ნებართვის გარეშე. შეიძლება ინიციატივა მოდის ცხინვალიდან, მაგრამ ძალიან ეჭვგვეპარება ამაში. ნებისმიერ შემთხვევაში კარგია იმ თვალსაზრისით, რომ თუ 17 ივნისს ჩატარდება რეფერენდუმი, ჩვენ გვეცოდინება, ვის მოვთხოვოთ პასუხი თავისი განცხადებების გამო. რაც შეეხება თვითონ რეფერენდუმს და მის შედეგებს, ცხადია, რეფერენდუმი ჩატარდება რუსეთთან შეერთების სასარგებლოდ და შემდეგ კრემლი ამ შედეგს გამოიყენებს ჩვენ საწინააღმდეგოდ, ჩვენი ბულინგისთვის, ჩვენზე ზეწოლისთვის, ჩვენი არჩევანზე ზემოქმედებისათვის, ჩვენს არჩევანზე ზემოქმედებისათვის. ვითარება არ არის სახარბიელო, ძალიან სერიოზული საფიქრალია, მაგრამ არც მაინდამაინც ბევრი ბერკეტი არა გვაქვს ჩვენ ინფორმატების გარდა, რომლებიც არსებობს უკვე ზემოქმედების პროცესებზე. ამ შემთხვევაშიც ალბათ ისევ იმედად უნდა ვიყოთ საერთაშორისო საზოგადოების მხარდაჭერის. ამ შემთხვევაშიც ჩვენ იმედი უნდა გვქონდეს იმისა, რომ გონიერება გაიმარჯვებს ბოლოსა და ბოლოს და ზეწოლა, რომელიც განხორციელდება, უნდა განხორციელდეს უბრალოდ ამ რეფერენდუმის ჩამტარებლების წინააღმდეგ, საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან იქნება ყველაზე დიდი მხარდაჭერა. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ესე ვფიქრობთ, რომ თუ ეს რეფერენდუმი ჩაატარდა, ვინც ამ რეფერენდუმს ჩაატარებს, ყველა ეს ინიციატორი აუცილებლად უნდა მოხდეს სანქციების ქვეშ, ისევე როგორც 2008 წლის მოვლენების ლიდერები მოხდნენ სანქციების ქვეშ. რაც შეეხება აფხაზეთს, აფხაზეთში ვითარება ასევე ყურადღების მიღმა. აფხაზეთის მოსახლეობის უკმაყოფილება იზრდება მძიმე სოციალურ-ეკონომიური პირობების გამო, ასევე იზრდება პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ოპოზიციური განწყობები პოლიტიკური შეხედულებების გამო. ამას უკვე აღარ მალავენ, მაგრამ იმისათვის, რომ ეს უკმაყოფილება გადაიფაროს და იმისათვის, რომ საერთაშორისო საზოგადოებას და მათ შორის კრემლსაც აჩვენონ, რომ აფხაზეთში ყველაფერი კარგად არის და ყველაფერი ნორმალურად არის მას შემდეგ, რაც დამოუკიდებლობა გამოაცხადეს, გააქტიურდნენ ანტიქართული ხაზის გამტარებლები, ყველაზე მეტი ანტიქართველები და აფხაზეთში უკმაყოფილებას და უწყებათ შორის დაპირისპირებას და ოპოზიციური განწყობების ზრდას აფხაზეთში აბრალებენ ქართველ ხაკერებს და ქართველ, რა ქვიათ, ინტერნეტის საშუალებით, ბატონო,
ბლოგერებს, ხო, რო ინიღბებიან სხვა სახელებით და გვარებით. ამას რა თქმა უნდა ხელს უწყობს ცნობილი სომეხი წყვილის მოსკოვიდან, რაც ჩვენი აზრით გაგრძელება უსისხლო ომის საქართველოს წინააღმდეგ ბაგრამიანის ბატალიონის ბრძოლის შემდეგ. Თვითონ ეს მოვლენა ძალიან მომავალს ძალიან დააზარალებს და დააზიანებს აფხაზებს. ჩვენ ვთვლით, რომ სომხური პრობლემა, სომხური ხელოვნურად გაზრდილი სომხური დიასპორის სახით აფხაზეთში კრემლისათვის არის ოქროს რეზერვი, თუ დაუშვათ აფხაზები გადაწყვეტენ სახეთმობრუნდნენ საქართველოსკენ, შეუქმნიან პრობლემებს ნამდვილად. თუმცა ამ საქმეშიც ვერაფერს გავხდებით და ვერ ჩავერევით ისევ საერთაშორისო საზოგადოების ზეწოლის და ისევ საერთაშორისო საზოგადოების ხარდაჭერის გარეშე. ერთი ფაქტია, რომ უკმაყოფილება ნამდვილად იზრდება, როგორც სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გამო, ისე პოლიტიკური პროცესების გამო. Ვერ ვიტყვით, რომ გაიზარდა პროქართული განწყობები აფხაზეთში, ვერ ვიტყვით ამას ნამდვილად, მაგრამ ის, რომ ქართველები გენეტიკურად და ფიზიკურად ყველაზე ახლო ხალხია აფხაზებისათვის და მთელი ცხოვრება ქართველებთან დაპირისპირებულ მდგომარეობაში არ უნდა იყვნენ, უკვე დღის წესრიგში დგას და ადამიანების ჯგუფებით, ფიზიკური პირებით და იურიდიული პირებით უკვე ამის შესახებ ხმამაღლა ალაპარაკდნენ. სწორედ ეს აწუხებთ კრემლში, ამიტომ გააქტიურეს არძინბას ვაჟი, ყველაზე კიდევ ვიმეორე, ყველაზე ანტიქართული ხაზის გამტარებელი, რომელიც ჩვენის აზრით ასევე არის ოქროს რეზერვი კრემლისათვის საჭიროების შემთხვევაში, მას როგორც ჩანს პრეზიდენტად ამზადებენ. საპრეზიდენტო არჩევნებში ვერ აიღო ხმების რაოდენობა საკმარისი კი არა, ძალიან ცოტა რაოდენობა ხმების და ახლა დანიშნეს საგარეო საქმეთა მინისტრად ბჭყალებში იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ცნობადობა გაზარდონ და ხვალდაზეგ საჭიროების შემთხვევაში გააპრეზიდენტონ აფხაზეთში რადიკალური ანტიქართული პოლიტიკის გასატარებლად. ამ მიმართულებით ჩვენ გვაქვს ჩვენი ინიციატივები, საზოგადოებრივი პლატფორმა შესაქმნელი, ამის შესახებ არაერთხელ გვისაუბრია. საჯარო განხილვის საგანი ეს არ არის, სამწუხაროდ, თუ ვინმეს დააინტერესებს, როგორ უნდა ვიმოქმედოთ ცხინვალის მიმართულებით, როგორ უნდა ვიმოქმედოთ აფხაზეთის მიმართულებით ცივილიზებულად, დემოკრატიულად და ესე იგი საზოგადოებრივი მოთხოვნების შესაბამისად, ისე რომ პროქართული განწყობების ოსები და აფხაზები არ დავაზარალოთ და დავაზიანოთ და დარტყმის ქვეშ არ დავაყენოთ, ჩვენ მზადა ვართ ეს კონფიდენციალური ინფორმაცია მივაწოდოთ, ვისაც ეს ხელეწიფება. ეხა ადამიანები, რომლებსაც გადაწყვეტილების მიღება არ შეუძლიათ, ნუ გამოგვეხმაურებიან, აზრი არ აქვს თემებზე საუბარს მათთან. სხვა მიმართულებები რეგიონალური მასშტაბით, ასევე განწყობები, ესე იგი ომმა, რუსეთ-უკრაინის ომმა ძალიან შეცვალა განწყობები, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ჩეჩნეთში, დაღესტანში, ჩრდილო ოსეთში და სამხრეთ ოსეთში უკრაინაში დაღუპული მებრძოლები, რუსეთის მხარეს ნაომარი მებრძოლები ჩამოასვენეს, უკმაყოფილება გაზარდა აშკარად. დიდია უკმარისობის გრძნობა, მაგრამ ზეწოლაც დიდია მოსახლეობაზე. პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ზოგიერთ რეგიონში, რუსეთში და ჩრდილოკავკასიაში მიცვალებულებს არ აძლევენ დაკრძალვის საშუალებას, ან მხოლოდ ოჯახის წევრების თანდასწრებით კრძალავენ სპეცსამსახურების ზემოქმედების და კონტროლის ქვეშ. ზოგადი აფხაზეთში ოპოზიციური განწყობები გაიზარდა
რეალობას თუ აუსწორებთ თვალს და თავს არ მოვიტყუილებთ, ვერ ვიტყვით კიდევ იმეორებ, რომ პროქართული განწყობების გამო გაიზარდა უკმაყოფილება, გაიზარდა პირველ ეტაპზე იმ დანაპირებების შეუსრულებლობის გამო, რაც ჰქონდათ, მოლოდინები ჰქონდათ აფხაზებს ნამდვილად ჰგონიათ, რომ მათ დამოუკიდებლობა მოიპოვეს ქართულ რუსული დაპირისპირების დროს აფხაზეთში, ხოლო შემდეგ ქართულ-რუსული ომის დროს ცხინვალში მათ აღიარება მოიპოვეს. შეიძლება გაგეცინოთ, მაგრამ არიან აფხაზეთში მოსახლეობის ერთ ნაწილს, საკმაოდ სოლიდურ ნაწილს, ნამდვილად ჰგონია, რომ ეს ესეა, მაგრამ მოლოდინები არ გაამართლა ამ დამოუკიდებლობამ, რატომღაც ეგონათ, რომ ევროპა, აზია აღიარებდა მათ, ისინი თავისუფლად იმოძრავებდნენ როგორც ევროპაში, ისე აზიაში, დარჩნენ რუსეთის ამარა. შემდეგ ამას დაემატა სოციალურ-ეკონომიკური ფონის დამძიმება, მძიმე ჯანდაცვის მდგომარეობა. სოციალურ-ეკონომიური ფონი კიდევ უფრო მეტად დაამძიმა იმან, რომ აფხაზური ბიზნესის ტემპების ზრდა გაჩერდა სოჩის საბაჟოსთან, სადაც ისინი აბარებენ პროდუქციას. სოჩის საბაჟოზე არის ეთნიკური სომეხი, რომლის ძმა მოსკოვშია ფსბ-ს თანამშრომელი. საბჭოთა კავშირის დროს დამამზადებლები რო იყვნენ და მიმღები პუნქტები რო იყო, დაახლოებით ამ დონეზეა. ანუ აფხაზი თავის პროდუქციას ესე იოლად რუსეთის ტერიტორიაზეც ვერ გაიტანს. მესამე მიზეზი გახლდათ ის, რომ საქართველოდან ხელი შეეწყოთ აფხაზებს, როგორც ჯანდაცვის მიმართულებით, ისე ბიზნესის კეთების მიმართულებით. მართალია, კონტრაბანდულია და ცუდია, ჩვენ წლებია ამას ვლაპარაკობთ, რომ ფოჩი შემოსული მანქანა აფხაზმა არ უნდა განაბაჟოს, ისე როგორც უცხო ქვეყნის მოქალაქე. ამის შესახებ წლებია ვლაპარაკობთ და ვერ გავაგონეთ ვერცერთ ხელისუფლებას. დიალოგზე მოდიან, ვერ გავაგონეთ ვერცერთ ხელისუფლებას. ბიზნეს ინტერესები აქვს დანარჩენ საქართველოში, ვერც ეს ვერ გავაგონეთ ვერცერთ ხელისუფლებას. ხოდა ურთიერთობა ყალიბდება საიდან? ადამიანებს შორის ურთიერთობიდან. და ხა კიდე მინდა ვიღაცებს აუხსნა, რა როდესაც შემოსავლის წყარო უჩნდება ოჯახს საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე, მისი სასიცოცხლო მნიშვნელობის ინტერესია, რომ იყოს კარგი ურთიერთობა. ბატონო, უფრო მეტი მოთხოვნები აქვთ, უფრო მეტი მოთხოვნები აქვთ. მე ჩემთვის არის აბსოლუტურად გაუგებარი, აფხაზ წარმატებულ ადამიანს, მდიდარ ადამიანს, რატომ არ უნდა ჰქონდეს საშუალება საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე რომელიმე ბიზნესში იყიდოს წილი? ეგ ეკითხებით მე თქვენ რა. ან ტენდერებში მიიღოს მონაწილეობა, რატო არ უნდა ჰქონდეს ამის უფლება? ესე იყო საბჭოთა კავშირის დროს, როდესაც აფხაზებს თანამდებობებზე არნიშნავდნენ დანარჩენ საქართველოში და აფხაზი მერე იძულებული იყო რუსულად მიეღო განათლება, იმიტომ რომ პერსპექტივა არ ჰქონდა დანარჩენ საქართველოში, რომ ქართულად ესწავლა. ამას ძალიან კარგად იყენებდნენ მაშინდელი კგბ-ს წარმომადგენლები და ეხლა კიდე რუსეთის სპეცსამსახურები იყენებენ ამას. მთავარი მიზეზი მაინც ოპოზიციური განწყობების გაზრდისა 24 თებერვალია. ეს არის წყალგამყოფი არა მარტო აფხაზებსა და ქართველებს შორის და აფხაზებსა და რუსებს შორის, არამედ მთელი პოსტსაბჭოური სივრცის მოსახლეობისათვის. გონიერდა მომავალზე მოფიქრალ აფხაზებს ძალიან კარგად ესმით, რომ ძალიან ბუნდოვანია მომავალი მათი რუსებთან ურთიერთობა. რუსებთან ურთიერთობა დაბრუნება კი არ უნდათ, მაგრამ პერსპექტივა რუსებთან ურთიერთობისა ძალიან ბუნდოვანია. გარდა ამისა, ქართველებთან როგორც ჩანს მაინც უფრო უადვილდებათ ბიზნესის კეთება. ეს კომარო განაცხადა, რომ რეფერენდუმთან არ აქვს არანაირი კავშირი. გააქვს მოთხოვნა
საქმეო თუ რუსეთიდან არ იქნება მხარდაჭერა ასეთ რეფერენდუმის ჩატარებას აზერბაიჯანს რადგან 92-ში მაგალითად ჩატარდა მოგონსკის და დონეცკის ოლქშიო მაგრამ შედეგი ამ დრომდე ვერ გამოიყო ამის შემდეგ რაც პესკოვმა განაკითხა განცხადება თქვენი აზრით ეს ჩატარდება ეს რეფერენდუმი თუ რაიმე ამ შეიძლება ჰქონდეს რეფერენდუმს ალბათ ჩაატარებენ ნებისმიერ შემთხვევაში ეს მათ თვით დამკვიდრებისთვის ჭირდებათ ერთი მეორე საქართველოს ხელისუფლებაზე ზეწოლისთვის ჭირდებათ და მესამე იმისთვის რომ კრემლს მოაწონონ თავი მე გულისხმობ ცხინვალის დე ფაქტო ხელისუფლება ეხლა რა შეეხება კრემლს კრემლმა ოფიციალურად თუ არ დაგმო ეს არჩევნები დაგმო შეიძლება არ დაგმოს მაგრამ არ აღიაროს ხო ჩვენ ჩავთვლით რომ მაინც კრემლის არა პირდაპირ მითითებით ჩატარდა ეხლა თანხებს რომ ეს რეფერენდუმ შეიძლება თანხები მარტივად ვიტყვი რა ჭირდება თანხები ცხინვალის ბიუჯეტიდან ისედაც განახევრებული ბიუჯეტიდან თანხებს რომ ეს იოლად ახლადარჩეული პრეზიდენტის ადმინისტრაცია ვერ გაკარგავს კრემლის გარეშე ხო ძალიან კარგად უცითა რა ყველა ასე რომ განცხადება კარგია იმედის მომცემია მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ ეს ესე იქნება მაგრამ მაინც თუ ჩაატარეს და მაინც თუ ეს შედეგები მერე დაიჭირა კრემლმა ჩვენზე ზეწოლისათვის და ჩვენ არჩევანზე ზეწოლისათვის ხო ესე იციან რა რომ ინახავენ რაღაც ინფორმაციას და როგორც კი ერთი ნაბიჯით წავიწევთ წინ ევროატლანტიკური გაერთიანებისაკენ იმ წუთში წინ სახეზე აგვაფარებენ ხოლმე ესეთ ტიპის ინფორმაციებს და დოკუმენტაციას მაშინ კიდევ ვიმეორებ ჩვენმა საერთაშორისო მეგობარმა საერთაშორისო საზოგადოებამ პირები რომლებიც ჩაატარებენ ამ რეფერენდუმს უნდა სანქციების ქვეშ მოაქციონ ჩვენ ესე ვხედავთ სხვა გამოსავალი არ არის ეხლა არ არის მიტინგების დრო და ეხლა არ არის მუშტების ქნევის დრო მე არ ვიცი ხა რამდენად შეიძლება მე და ჩემო თანამოაზრეებმა პროცესებზე ავიღოთ პასუხისგებლობა მაგრამ მაინც გეტყვით რომ აფხაზეთშიც და ცხინვალშიც მოსახლეობის უკმაყოფილება ყოველდღე იზრდება. ეს არ ნიშნავს კიდევ ვიმეორებ იმას, რომ პროქართული განწყობა იზრდება, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ აი ამ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ჩაკეტილ სივრცეში მოსახლეობის პოლიტიკური თვითშეგნება იზრდება და ადამიანებს მართლა აქვთ უკვე მოთხოვნილება სწორი არჩევანი გააკეთონ. კარგსა და ცუდ შორის პერსპექტივასა და უპერსპექტივობას შორის, წარმატებასა და წარუმატებლობას შორის. თვითონ მთელს კავკასიაში განწყობა არის საკმაოდ მძიმე. ხა რო გითხრათ, რომ პრორუსულები იყვნენ მეთქი არ დაიჯერებთ, ხო? მაგრამ რაღაცა შეგუებულები იყვნენ საუკუნეების მანძილზე. ზოგი ნებით, ზოგი ძალით. ერთის მხრივ პრორუსული ორიენტაციის ჩრდილოკავკასიური ელიტაც ჩამოყალიბდა ჯერ კიდევ მეფის რუსეთის დროს, მერე საბჭოთა კავშირის დროს, ეხლაც რომელიც კრემთან პირდაპირ ბიზნეს ინტერესებით არის დაკავშირებული. მაგრამ სულ დაახლოებით 25-30%-ია ეს ჩრდილოკავკასიაში და არჩენ 70% ისეთივე თავისუფალი მსროლელია. როგორც ყველა კავკასიელი შინაგანად უბრალოდ ჯერჯერობით მაგალითი არა აქვთ. 90-იან წლებში მაგალითი იყო საქართველო მათთვის თავისი ორი გამოკვეთილი ლიდერით. ჯერჯერობით დღეს მათ მაგალითები არა აქვთ და რა თქმა უნდა მთელი ჩრდილოკავკასია ელოდება საქართველოს გონივრულ ნაბიჯებს, რომელსაც ის გადადგავს უსაფრთხოებისაკენ და საერთაშორისო მხარდაჭერის მიმართულებით შეიძლება ითქვას, რომ განწყობები უკვე ანტირუსული, ანტიპუტინური კი აღარ არის, ანტირუსულია განწყობები. ინფორმაციას ხოთ აფაზიდან დაკავშირებით კონფიდენციალურს, რომელსაც გააცნოთ იმ ადამიანებს, ვინც დაინტერესდება და რაღაცის შესაძლებლობა იქნება რაღაც გააკეთონ. გადაწყვეტილების მიღებები. თავობასთან თუ ქონიათ ამ თემასთან დაკავშირებით კომუნიკაცია და კონკრეტულად სამინისტროებთან, მაგალითად აფხაზეთის სამინისტრო გვაქვს, ემაგათთან თუ ქონიათ?
Ekhla simartle gitkhrat ro karebi utalakhemet ki derepani bilmes martali ar ikneba magram sakmets imashia ro maintsa da maints isini ragatsa saministrobtan urtiertobaze tapsikavebi mat sazogadoebrevi platforma upro ainteresebt amdenat abkhazetis tavrobis chartva am sakmeshi an daushat sherigebis saministros da sherigebisa da თანასწორობის სამინისტროს ჩართვა ამ საქმეში რაღაცა მაინდამაინც აქტუალურად არეჩვენებთ ყოველ შემთხვევაში ამის სურვილი და მოთხოვნა არ აქვს საზოგადოებრივი პლატფორმის შექმნის სურვილი აქვს ანუ განწყობა ინტერესებს საქართველოში არა მარტო განწყობები კონტაქტები ჯგუფებთან იციან ძალიან კარგად იციან ვინ არის წარმატებული ჯგუფი ვინ არის წარუმატებელი ვინ პრორუსულია ვინ პროდასაულურია ვინ თაღლითია ვინ გულწრფელია ვინ ქართველია იციან ძალიან კარგად იციან და რა თქმა უნდა ეს ინტერესები აქვს ინტერესები ბიზნეს ჯგუფებთანაც ხო ამდენად მე მესმის მათი და სწორია ხო როდესაც 30 წლიანი ოკუპაციის შემდეგ სურვილი გიჩნდება მოსისხლესთან ურთიერთობა გარკვიო ხო ჯერ უნდა იცოდე რა გინდა შენ და რისთვის არის მზად ის აქ პირდაპირ რაღაცა სახელმწიფო აქცევე როგორ არ აქცევე მთავრობის დაბიჯებსაც აქცევენ ყურადღება პროდუქტიულია დღევანდელი ჩვენი მთავრობის დღევანდელი ჩვენი მთავრობის საქმიანობა პროდუქტიული რო არისოს არძიმბას შვილი ანტიქართულ განცხადებებს არ გააკეთებდა. არ გააკეთებდა. ჩვენ ესე ვფიქრობთ, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ამ პროცესს ვაკონტროლებთ მიშა სააკაშვილის დროსაც. და აფხაზებს იგივე დამოკიდებულება ჰქონდათ 2007 წელში. მოდიში, ხო, 2007 წელს გაზაფხულზე. მზა მეცაც გეტყვით. აფხაზები ამბობდნენ, რომ ოდესაც პარტიზანები გააუქმა წინა ხელისუფლებამ, ისინი ელოდებოდნენ შემდგომ ნაბიჯს. და ეს შემდგომი ნაბიჯი უნდა ყოფილიყო ლეგალიზება კონტრაბანდული ბიზნესისა აფხაზებსა და ქართველებს შორის. ეს იგივეა ორ ნაჩხუბარძმას შორის კიდევ ღობერო გაავლო ქვის ღობე დიდი და მაღალი და არ მისცე საშუალება და ეხლა მკურნალობის პროცესმა გამოიღო შედეგი, შედეგი რო არ გამოიღო, არძიმბაშვილი აფხაზეთის დე-ფაქტო საგარეო საქმეთა მინისტრი არ აკრძალავდა, არ აუკრძალავდა აფხაზეთის მოსახლეობას საქართველოში მკურნალობას. ხვდებით ხო ისეთ ხმამი და ფაქტებით ვლაპარაკო, ვინმეს კი არ ვაქებ და გუნდრუკს კი არ უკმევ ვინმეს. ფაქტებით ვლაპარაკო. განწყობა ოსეთშიც ესე იგი მიდგომა ორმაგია. სამხრეთ ოსეთის მოსახლეობა ნაწილი ამბობს, რომ უნდა ქართველებთან ურთიერთობა, ნაწილი კატეგორიული წინააღმდეგია, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ჩრდილო ოსეთის მოსახლეობა არის საქართველოს მიმართ ძალიან კეთილგანწყობილი. ეს ყველაფერი კიდევ ვიმეორებ, საზოგადოებრივი პლატფორმის დასალაგებელია. მინუსები და პლუსები უნდა დაითვალოს, აიწონოს და სისტემაში უნდა მოვაქციოთ საზოგადოებრივი პლატფორმის. როგორც კი პოლიტიკა ჩაერევა ამ საქმეში, იმ წუთში მკვეთრი რეაქცია ექნება ასევე პოლიტიკოსებს და სპეცსამსახურებს რუსეთის ფედერაციის მხრიდან და დანარჩენი დამოკიდებულია ყველაფერი ახლა იმ ინიციატივებზე, იმ გონივრულ მიდგომებზე, რომელიც ჩვენ ხელში არის. უნდა ვინმეს თუ არ უნდა, მოსწონს ვინმეს თუ არ მოსწონს, კავკასიაში და კავკასიის ფარგლებს გარეთ, 12 ქვეყანაში, სადაც კომპაქტურად ცხოვრობენ კავკასიური დიასპორები, საქართველოს უფრო მეტი ავტორიტეტი აქვს და ქართველს უფრო მეტი ავტორიტეტი და მხარდაჭერა აქვს, ვიდრე ნებისმიერ სხვა ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელს საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ.